Červa signaler pri u sebi, mere Mercedesebi. Pare biaunte bizinas, parebi. Talno biaunte, talno bi. Როგორ ახალ? აი კონიაკი მაგ. ა? კონიაკი გამოს. როგორ? ო, არა, კი არ გაძლევ კაცო. აა, გავჩენდი? ერე მიჩები ხო არა გაქვიმოს. რაი ფუკერმერ ხო? ო, ამოიქოკა. დავედი. ჩართვიპარე, ძველ სარეცხის მანქანა, რადიატორი. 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 ჩართვიპარე, ძველ სარეცხის ანუ სპეციალურად წედავენ ახლა რომ ხმებს დაასიგნალო, ხელი ქალაქი ასიგნალებს. პრიუსი შენ არაფერი არ გივარ გაიყავი, დადი გახსნა. მაგარსაში მოყევი ძმა. ძველ სარეცხის მანქანებს რადიატორი. ა? ვაცა მე დღეს არ დიწავ. მე არა ვარ, ვღადაო ჩემი ძმა. ვაცა მე დღეს. წესებს. ამა კაჩავა ტიპა ჩემი. არა და თქვენ გაკაჩავთ, მე კი არა. ჰა? აუ, M4-ია? იარაღით ადი ხარ ბიძინას, თა? როგორ არა? როგორ არა? ძმა, M4 უდეს, ფილად ვიყავ ძმა. ჯარჩუბანებს, ძველ სარეცხის მანქანებს, რადიატორებს. აუ, მართლა ცეპლენიის სუნი დადგა, რა არის ეს? სალალაც ბოდიში, დღეს ცეპლენიის სუნი იდგება უბანში. შევოხაზეთ ნომერი 2. ცეპლენიის სუნი. აუდუღა, აუდუღა, ერთ აუდუღა. ორი პური, ორი პური. ორი პური ბიზნეს, ერთი პური ვიშას. ისე მაგარი ფაქტი კი დაფიქსირდა რა. ანუ ბიუჯეტის ძარცველმა თქვა, რომ ბანკის ძარცველთან მე შევალო. ანუ იცის ეთყობა ენა, მაგარი ანუ ძარცვის ენა ესმის. კარგია, კარგია. გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. გუშტი ბიზნეს იდაყო ვიშას, კლიპურტი გუბას ჩერგო ბოკერია. ა! ჩარჩიღარო, ჩარჩიღარო, მანქანა, რადიატორი. ჩარჩიღარო, ჩარჩიღარო, მანქანა, რადიატორი. გააჩერე, გააჩერე. ჩავედი. How are you? Здравствуйте. Я русско могу вам. Русский? Да, да. Как да приедет Миша? Миша? Да. Миша никогда не приедет. А кто приедет? Наша партия, Европа, Сакартвело. Мы Европа. Нет, мы Грузия. А вы что протестуете? Мы протестуем это, Иванашвили. Почему, почему? Потому. Потому и все. Грузии новую что-то надо, новый кровь. Кто, надо. Кто, кто? Бокерия или? Бакрадзе, Бокерия, Углава. Углава? Это, да. Черго? Я и три знаю. Черго Лейшвин. Три знаешь только. А. И Елена Хоштария. Это три, бог, бог. И Елена Хоштария. Хмерти самобита, хо. И Елена Хоштария знаю. Хоштария ангелози, и батоно. Это формула 1. Нет, это митинг. Вообще, картули осень, по грузинской мечте не хотим в Грузию. А какую мечту хотите? Нам ни старый не надо. Это пять номер тоже не надо. И 41 не надо. Батоно Сергей, батоно Сергей. Огонь аха. Салам, догура. Гацвалет. Да гацвалет. Гулава.
ეგ სასაცილო თემა გონია? ანუ იდაყი უფრო слабია თუ მუშტია უფრო ძლიერი? ბიზნეს რომ მოხდება, გადავარდება და აღარ იქნება ხელისუფლებაში. მიშა არ იქნება პრემიერ-მინისტრი. სიგნალი რას ნიშნავს? სიგნალი ნიშნავს, რომ აი ჩვენ ვიცი რომ არ მოგბეზდათ, მაგრამ ამ ხალხს მაგრამ მოგბეზდა და ამით აჩვენებს თავის პროტესტს. ხო, მაგრამ ეცი რა? ამდენი მანქანა დათვალა. ეგ განცხადება. ამდენი მანქანა. ეგ განცხადება ხო, იმიტომ გაკეთდა და რომ ხარ დიმიდა. კი, ვიცი, კაცო, მე შემოგიერთი. მე პიკაპით ვიყავი, პახოდო ჯარც ვიბარები. როცა ამდენი 1000 მანქანა როადის აქ? ხო, გესმის როგორი? ამდენი 1000. აი რამეცა დადიქიო თვალი 1000 არის? კი, 1000-ზე მეტი არის ბევრად თან. ბევრად მეტი არის. რაზე შეგიძლიათ რომ დაიფიცოთ? არასოდეს არაფერზე არ ვიფიცებ, მაგრამ ყველა სიტყვა რასაც ჩვენ ვამბობთ, არის ხოლმე გულწრფელი. გულწრფელი. გააგრძელეთ, გასაგებია და თვა. ეს კი არ დაამთავრებს დღეს თუ არ გააჩი. ამ რეჟიმისას და ივანშვილისას რომ ესენი რომ წავიდეთ ხელისუფლებას რომ მოწილდეთ და ჩვენ რომ წავიდეთ წინ. ეს პროცესი რამდენი მომდევს? ბატონო გიგა, აქედან უნდა გაუხალასდოთ. იქნებ ერთხელ წამაღლა მეთქე რა? და გაუხალასდოთ აქედან. კიდე ერთხელ? რა ქართული მეწყელება გილოს. ხო, სლენგი. მეგრულად უნდა მითხრა. არ არის მეგრული ეგეთი. კომპლიმენტის ხონა გითხრა ამდენი ირონია არევი კრიტიკის მერე. აი ეს კლიპი პოლიტიკას რო არ ეხება შენ. ხო. აი დროს ვატარებ ზღვაზე. პოპულარულია ფოტში. აა, ფოტში? კი. მაგარია შვებულება. და სამკიდია ვოლდებულება. მადლობა. მადლობა. აბა, ახედან უხალასტოვებთ. 7 8 9 ვითვლი ახლა რა იმან რომ მითხრა. 11 შენ განაცვალე. გაუხალასდავე აქედან. 18 20 ფარები აუნთე, ფარები. 21. კარგია, იაპონური ეობა. გიგი წერეთელი, ყველა მთავრობაში იყო. ამას იმენა ნაძვისფერა. კარგია, კარგია. სამოს და შვიდი. რა ვახარ ჯიგარო? ამას სიგნალები. Сос да 14. Ена 159. არ დაასიგნალო. ორი მიგათულია. 156. არ ვარგა გამოსაცვლელია ეგ სიგნალი. 151. არი, არიან კიდე, არიან. 156. კარგი ხარ. 57. თუ 18. ასო, შო. სად არის ხა ეს სერგი კაპანაძე? 1000ობით ვარ თორე თქვა. მე ხო არ მithქვი არაფერი. თვითონ ახსენა რომ 1000ობით მანქანა არის. აა, 160 მოდი. ამას კალოტკები გადაუხურდა და ნელა მოდის. სად არიან ლიდერები? აი სერგი, ის რომ მითხარი 1000ობით რაღაც. დათვალე? ხო, დავთვალე. თვალე რამდენი გამოვიდა? 160. 160 მანქანა ვარდა. კი, დედას ფიცა. ხო. ჯერ ღმერთს ფიცავ, რა დედას ფიცავ. რომელი უფრო ძლიერი ფიცია შენ? ხო, კაი, ხა. მე მხოლოდ წინა წერილი და შემდეგი გიპასხო. არა მოიხსენია უფალი შენი ამაოსაზე.
არა ახსენო სახელი უფლის და შინა ახლა შენისა ამაოსა ზედა წმინდა წელებიდან რატო აპარაკო ყოველთვის ციტირებდი როცა საჭიროდ წვიდი ხოლმე მაგრამ შენ მოხვედი და შენ გახსენი თეოლოგიური დისკუსია მაშინო ის იყო რაღაც გახსოს ერთად კი ის მახსოს ათო სტუდენტი ვიყავი მაშინ ექოსავით გახსოს რაღაცა მახსოს რაღაცებს რო ანგრევდით ხო, ხო, კი. ეგ ეხლა კი არ გავს, ეგ ეხლა გითხრა. სტუდენტი ვიყავი რაღაც ისე. რა იყო? რა გაიხსენე? რაღაცის დაنگრევა იყო. ზისი დაنگრევა, ხო? არ გახსოვს შე? მე ვიცი. მე ვიცი რა პროპაგანდაა, როგორ არ ვიცი, მე რატო დაგეხმარო იმას რაც არ გახსოვს. არა, ეხლა ვიცი, რომ ისე ღმერთთან დაალახო. არა, არა, არა. ვერთო ხარ ჩვენ, შალვა, ბიძინა, ღარიბაშვილი, გახარია. იქ ადგილი დაკავებული გაქვთ თქვენ. გამოდი. Meet. Take me to church, showers like a dog in the shrine of your life. I'll tell you my sins so you can sharpen your knife. Offer me. Мамау гига, каргат.